ფასი 1200 დოლარი. ტიტანი კარი. პირს კი უყურებთ რაც არის. საკოლექციო ამბავ ეს ეს არის ლიმიტირებული სერია, სულ 10 ცალი დამზადდება, ეს არის ნომერი 2, რომელიც ბატონი ზურაბ მოდელს. 1500 დოლარად არის გაყიდული ეს. გაყიდულია უკვე. კი, ყველა გაყიდულია, ეს არის გასაყიდი. ამ საწყისი ფასი არის. ქვით ნამუშევარია ხო ესეც ბატონო ზურაბ? კი, ყველაფერი ჩემო ნამუშევარია მაგ ხოლო. გასაგებია. კოლაბორაციები არის რამოდენიმე. ეს ამის ფასი რა არის? 1500-დან იწყება მაგის ფასი. ძალიან ლამაზი კარბონია. ლიმიტირებული სერია, ეს არის ჩემი და მაიკლ ზიებას კოლაბორაცია, ომერტა ეგრეთ წოდებული ამ მოდელს ქვია. კიდევ ერთხელ თქვენი სახელი და გვარი გაიმეორებთ. ზურაბ თაყაიშვილი. ზურაბ თაყაიშვილის ნამუშევარია ბატონებო და ქალბატონებო, ვისაც მოგეწონებათ, მომწერეთ, აი მოიხიბლებით. აქ არ არის ესეთი განათება, თვალი ბევრად უფრო ლამაზ ფერებს აღიქვავს ვიდრე კამერა, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ძალიან მაგარი ნამუშევარია.